The exer reclamation შემდეგ ჩვენ კლავ პირდაპირ ეთერში განვაგრძობთ მუშაობას და გვერდდება პატრიოტთა ალიანსის ლიდერი ირმა ინაშვილი, რომელიც არის დღეს ჩვენი სტუმარი. ქალბატონო ირმას აღამშვიდობისა, დიდი მადლობა, რომ ხართ კონტაქტზე. ქალბატონო ირმა, ნინო ბურჯანაძის ინიციატივით მინდა დავიწყოთ საუბარი, რომელიც საქართველოს უბლოკო სტატუსის კონსტიტუციით განსაზღვრას შეეხება და რომლის შესახებაც იმსჯელეს დღეს საკანონმდებლო ორგანოში. ასევე დეპუტატებმა განიხილეს მისი ალტერნატიული ინიციატივაც, რომლის ავტორია დავით უსუფაშვილი. Ინიციატივა მუსუფაშვილის ინიციატივას გულისხმობ, მხარდაჭერა ვერ მოიპოვა ქართული ოცნების მხრიდან, მას მხოლოდ იზიარებს ეროვნული ფორუმი და თავისუფალი დემოკრატები. Რამდენად ემხრობით, ქალბატონო ირმა, თქვენ, რომ კონსტიტუციით აიგრძალოს საქართველოს ევროსტრუქტურებში გაწევრიანება? Რამდენად იზიარებთ ნინო ბურჯანაძის ინიციატივას? Გისმენთ. იცით რაშია საქმე, მე არც არაფერს ვემხრობი და არც ვეწინააღმდეგები, იმიტომ რომ სიღრმისეულად უნდა მიუდგეთ საკითხს. Რამდენადაც მე მესმის უბლოკო სტატუსზე საუბარი ნიშნავს ნეიტრალიტეტზე საუბარს. Ნეიტრალიტეტის თემა მე კარგად მაქვს როგორც ჟურნალისტ შესწავლილი და აქ მარტო ის კი არ არის მნიშვნელოვანი, რომ კონსტიტუციაში ჩაიწეროს უბლოკო სტატუსი აქვს თუ არა შენ სახელმწიფოს და შენს ქვეყანას. Აქ მნიშვნელოვანი არის აღიარება საერთაშორისო დონეზე ამ შენი უბლოკო სტატუსის, აღიარება ლიდერი სახელმწიფოების მხრიდან და შენი მეზობელი სახელმწიფოების მხრიდან. იქნება ეს შეერთებული შტატები, მთლიანად ევროპა, იგივე რუსეთი, რომელსაც გადამწყვეტი ფუნქცია აქვს ამ საკითხში, იმიტომ რომ თუ რუსეთის მხრიდან არ მოხდება იმისი საჯაროდ თქმა, რომ ის აბრუნებს ტერიტორიებს, მაშინ არავითარი აზრი არ აქვს საუბარი არც ნეიტრალიტეტზე და არც არაფერზე. Და ამასთანავე მარტო აღიარებაც ეს ლევან ბერძენიშვილმა თქვა, რომ ნეიტრალიტეტი და უბლოკო სტატუსი არ არის ერთი და იგივე, აბსოლუტურად განსხვავებული. იცით, ყველა სხვადასხვა აზრი აქვს, ყველა სხვადასხვა აზრი აქვს, ყველას ისე ესმის როგორც ესმის. Მე რამდენადაც მესმის თქო, იმიტომ დავიწყე ასე საუბარი. უბლოკო სტატუსი ნიშნავს ნეიტრალიტეტზე საუბარს. Აქ არ არის საკმარისი მხოლოდ ის, რომ გაღიარონ. Აქ აუცილებელია ასევე გარანტიები, მყარი გარანტიები, რომ როდესაც გაღიარებენ, შემდეგ შენი ნეიტრალიტეტი არ დაირღვევა და თუ მიაქციეთ ყურადღება, მე ხაზი გავუსვი მნიშვნელოვან ფაქტორს. რუსეთმა უნდა თქვა ზღიად, უბრუნებს საქართველოს წართმეულ ტერიტორიებს თუ არ უბრუნებს, ეს არის გადამწყვეტი მთელ ამ სქემაში და მე რაღაც არ მესმის, რომ რუსეთისთვის აქტუალური იყოს ეს თემა პირველი პირების დონეზე, იმიტომ რომ კულუარებში ბევრ ამაზე საუბრობენ და ეს არ არის მნიშვნელოვანი. პირველი პირების დონეზე უნდა ითქვას რუსეთის მხრიდან, არიან თუ არა ისინი მზად ტერიტორიების დასაბრუნებლა და საქართველოსი ამ უბლოკო სტატუსის თუ ნეიტრალიტეტის მხარდასაჭერად. Და ამ შემთხვევაში თქვენთვის მისაღებია ეს, ქალბატონო ირმა? იცით რა არის, მე ვერ ვილაპარაკებ მისაღები არ მისაღები ამ თემაზე, იმიტომ რომ ამ თემაში თვითონ ბევრი წახნაგია, გესმით? Კარგად მაქვს როგორც ჟურნალისტ შესწავლილი ეს საკითხი. რუსეთის მხრიდან წამოსვლა მთელ რიგ საკითხებზე მე არ ამგონია რომ ზაობა იყოს. სხვათა შორის რამდენად უსაფრთხო პარტნიორია და რამდენად უსაფრთხო მოთამაშია რუსეთი, ეს თემაც აქტუალურია აი ამ მთელ სქემაში, იმიტომ რომ მე 90-იანი წლები მახსენდება, როდესაც ხავიერ სოლანასთან ჩავწერე სხვათა შორის ინტერვიუ როგორც ჟურნალისტმა და მაშინ ხავიერ სოლანამ სწორედ ამ ნეიტრალიტეტზე, იგივე უბლოკო სტატუსზე საუბრისას აქტუალური იყო მაშინაც ეს თემა, თქვა რომ პრინციპში ნატოც არ წავა წინააღმდეგ და არც პარტნიორი ქვეყნები, რომ ნეიტრალიტეტზე იყოს საუბარი. რუსეთი რომ იყოს უსაფრთხო მოთამაშე და რუსეთის მხრიდან რომ იყოს გარანტიები, რომ დაცული იქნება აი ეს უბლოკო სტატუსი თუ ნეიტრალიტეტი საქართველოსთან მიმართებაში, მაგრამ რამდენად უსაფრთხო მოთამაშეა რუსეთი, ეხა ეს უკრაინის მაგალითზეც კარგად ჩანს. გარანტიებსაც არ იძლევა როგორც წესი. ამიტომ ამბობ, რომ ეს თემა თავისთავად არის მრავალწახლაგოვანი, ძალიან რთული თემა და მე არ მეჩვენება და ვერ ვხედავ, რომ იყოს მზაობა. ან გარე სამყაროს მხრიდან გულისხმობ შეერთებულ შტატებს თუ ევროპას, რომ მოხდეს ამ თემის მხარდაჭერა და არც იგივე რუსეთის მხრიდან არ ჩანს დაინტერესება, რომ დაგვიბრუნებენ ტერიტორიებს და ჩვენ ნეიტრალიტეტს მხარს დაუჭერენ. კარგი, ქალბატონო ირმა, სანამ ვისაუბრებთ თქვენი პარტიის პრიორიტეტებსა და ამოცანებზე, მინდა თქვენი შეფასება ლადო ბედუკაძის პოლიტიკურ მიზნებთან დაკავშირებით. ცენტრისტები ცესკომ რეგისტრაციიდან მოხსნა. მიუხედავად ამისა, ბედუკაძე მაინც ამბობს, რომ ის პოლიტიკაში რჩება. Არის შესაძლებელი ციხის კადრების ავტორი თქვენი პარტიის რიგებში ვიხილოთ? Ара серьёзულად მიმაჩნია ეს შეკითხვა, წინა შეკითხვას დაუბრუნდები და მე ამაზეც გიპასუხებ, არ არის პრობლემა.
უსუფაშვილის ინიციატივას რაც შეეხება, მე უსუფაშვილისგან როგორც პოლიტიკოსისგან უფრო მეც ველოდი ეს პინპონკის თამაში, რომ იმან თქვა უბლოკო სტატუსი და ეს ამბობს, რომ კონსტიტუციაში უნდა ჩაიწეროს, რომ ჩვენ ვისწრაფით ნატოსკენ, ევროატლანტიკური სივრცისკენ. ეს არის თამაში, მაპატიეთ. მე ჟურნალისტი ვარ და კარგად ვიცნობ პოლიტიკოსების ფსიქოლოგიასაც, პოლიტიკურ კონფიგურაციასაც. თქვენ წინა საარჩევნო კამპანიის ნაწილად მიიჩნევთ უსუფაშვილის წინადადებას, ქალბატონო ირმა? თუ დამაცდით ვიტყვი, საქართველოსიც და მთელ დანარჩენ სამყაროშიც და კონსტიტუცია არ არის სათამაშო, გესმით? შეიძლება ვიღაცამ რამდენჯერმე გადააბიჯა ამ კონსტიტუციას და მათ შორის ბატონი უსუფაშვილის პარტიის წევრებმა გადააბიჯეს თავის დროზე კონსტიტუციას, მაგრამ კონსტიტუციის საგანი არ არის და კონსტიტუციის საკითხი არ არის ჩაიწეროს მასში უბლოკო სტატუსი გექნება თუ ისწრაფვი შენ ნატოსკენ. ეს არის ქვეყნის საგარეო პოლიტიკის პრიორიტეტი, ეს არის ქვეყნის საგარეო პოლიტიკური მიმართულება და რამდენად ეროვნულია ქვეყნის ხელისუფლება, რამდენად სახელმწიფოებრივად აზროვნებს ის, აი იმაზეა დამოკიდებული შენი ვექტორი თუ შენი ბედუკაძეზე გადავიდეთ, არის თუ არა შესაძლებელი ის თქვენი პარტიის ლიდერი? არ მიმაჩნია მე ხა სწორად ვისაუბრო ლადო ბედუკაძეზე, არ საერთოდ არა ვარ დაინტერესებული ამ პერსონაზე საუბრით. მე ხაზგასმით მინდა ვთქვა დღესაც, რომ კონდეს საშუალება მოვიპოვო ციხეებში წამების ამსახველი კადრები, დღესაც რო იყოს 2012 წელი, მე რა თქმა უნდა ხანმოკლე ურთიერთობა მექნებოდა ბედუკაძეა თუ სხვები, მოვიპოვებდი ამ კადრებს და გავავრცელებდი, იმიტომ რომ მე ამ კადრების გავრცელებით დავეხმარე ჩემს ქვეყანას, დავეხმარე იმ პატიმრებს, რომლებსაც სულს ხდიდნენ ქართულ გულაგებში. სამწუხაროდ მე მოხდა სულიად გაუაზრებელი დაპირისპირება ბედუკაძისა ჩემთან, აუხსნელი ამბიციები, ძალიან დიდი გონორი, ძალიან დიდი თვითგანდიდება. მე მასთან მას შემდეგ ყველანაირი ურთიერთობა და შეხება რაც ისე და ცხან მოკლე. გასაგები არ არის მოსალოდნელი როგორც გავიგეთ. და ჩემი მხრიდან მე რო ხა ვისაუბრო ბედუკაძის კლიპებზე, მისი პარტიის პრობლემებზე, ეს იქნება აღქმული შურისძიება. გასაგები ბოლო შეკითხვა უნდა დაგისვა. ასე იყო აღქმული ეს. არ მიმაჩნია ბედუკაძე აქტუალურ თემად. კაპიტანო ირმა, ქართული ოცნება გააკრიტიკეს იმისათვის, რომ მაჟორიტარობის კანდიდატების ჩამონათვალში სპორტსმენები ჭარბობენო, ასე თქვა საზოგადოების ძალიან დიდმა ნაწილმა. თქვენ გააქვთ უკვე საბოლოო სურათი, ვის დაუპირისპირებთ მართველ პარტიას და რამდენ ნეთ კონკურენტულ პერსონებს შესთავაზებთ ამ მოჩეველს? კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, არ უნდა დავკომპლექსდეთ ჩვენ. თუ არის ნორმალური ადამიანი, თუ არის კაცი, რომელსაც აქვს ცოდნა, გამოცდილება, არჩევს თეთრ შავისაგან, ამან პრობლემა შეგვიქნა ჩვენ სააკაშვილის რეჟიმის დროს, როდესაც ადამიანები ბოროტ კეთილისაგან ვერ არჩევდნენ და ერთ-ერთი მთავარი კრიტერიუმი პროფესიონალისტთან და ცოდნასთან ერთად ჩვენთვის ესეც არის, რამდენად ზნეობრივია ადამიანი კანდიდატი და რამდენად არჩევს ის კარგს და ცუდს. აი თუ ამ პრინციპით ვიხემძღვანელებთ ჩვენ, იყოს სპორტსმენი რა პრობლემა, იყოს მომღერალი რა პრობლემა ჩვენ. ქვესიაში შესაძლოა ვნახოთ სპორტსმენები მომღერლები, ქალბატონო ირმა, და იმით ხარ რამდენად კონკურენტული პერსონები იქნება წარმოდგენილნი, ასე ვთქვათ, თქვენი კონკურენტი პარტიის აპირისპიროთ? ჩვენ არ ვახარისხებთ ადამიანებს პროფესიის მიხედვით და ამ სიაში წარმოდგენილი იქნება ჩვენ სიაში და მაჟორიტარულ სპექტრშიც სხვადასხვა პროფესიის მაჟორიტარი. რა შეეხება კონკურენტუნარიანობას, ჩვენ ვართ კონკურენტუნარიანნი და ჩვენ ძალიან ბევრ ოლქში მეორე ტურს დაუსვავთ ხელისუფლებას. საერთოდ არ დაგჭირდება მეორე ტური საგარეჯოში. თუ რა თქმა უნდა ხელისუფლება ისევ იმას არ გამოიყენებს იმ ბერკეტებს, რასაც იყენებდა, მაგრამ თუ ამ ბერკეტებს გამოიყენებს ეს ხელისუფლება, საკუთარ თავს დააზიანებს, იმიტომ რომ მისი მდგომარეობა ძალიან მძიმეა მთელი საქართველოს მასშტაბით. მე ყოველდღე დავდივარ საქართველოს სოფლებში და ვიცი იქ რა განწყობა. ამიტომ ჩვენ საარჩევნო ნომერზე მინდა ერთი სიტყვა ვთქვა და დაგემშვიდობებით. ეხლა მიდის გახურებული მუშაობა იმაზე, რომ როგორმე პატრიოტთა ალიანსს ჩამოართვან საარჩევნო ნომერი 8 და როგორ აბსურდს აქვს ადგილი დააკვირდით. ესე იგი მიდის ეხლა ადგილობრივი არჩევნებით შემთხვევა, ხო? ახალციხეში მაგალითად მერის არჩევნები იქნება და ცესკო გვეუბნება, რომ თქვენმა პარტიამ თავიდან უნდა ამოიღოს საარჩევნო ნომერი, მაგალითად 74. ახალციხეში თქვენი პარტიის კანდიდატი 8 ნომრით იყრის კენჭს და სხვა პარტია საპარლამენტო არჩევნებში თუ ამოიღებს 8 ნომერს, ამ 8 ნომრით ისარგებლებს. გესმით რა აბსურდთანა გვაქვს საქმე? ანუ ჩვენ პარტიას, სხვა პარტიას ერთი და იგივე ნომერი უნდა ქონდეს საპარლამენტო და ადგილობრივი თვითმმართველობის. აი ეს აბსურდი ვისი ბრალია? მე ვეკითხები ქართულ ოცნებას და
ვეკითხები იგივე უსუფაშვილს, რომელსაც ძალიან დიდი ამბიციები აქვს, რომ დიდი კანონ შემოქმედებითი საქმიანობა აწარმოა თურმე. რას აკეთებდით ეს კანონები, რატო არ შეცვალეთ? ბატონო ირმა, ამოიწურა ჩვენი დროს. მე გემშვიდობებით, ნახვამდის რაც მინდოდა თქვი მოვა. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. პატრიოტ ალიანსის ლიდერი ირმა ინაშვილი პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს. კონტაქტი აქვს ამით დასრულებული, მე დაგემშვიდობებით ხვალამდე, ნახვამდის.